მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. 2015 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ სამცხე-ჯავახეთში აიპების წლიური საბიუჯეტო ხარჯი 2 მილიონ ნახევარი ლარით გაიზარდა. კვლევას ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აქვეყნებს. ამავე კვლევის მიხედვით რეგიონში აიპების რაოდენობა 55-დან 70-მდე გაიზარდა. დასაქმებული ადამიანების ოდენობა კი 347 ერთეულით. დღეს ჩვენ აიპების შესახებ ვისაუბრებთ. რეგიონში ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი ზურაბ სადათირაშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე, ბატონო გურამ, თქვენით მინდა დავიწყო ორივე მუნიციპალიტეტის აიპების ოდენობა, უბრალოდ მაშინ იყო ერთი მუნიციპალიტეტი, საერთო ჯამში შეადგენდა 9-ს. მას შემდეგ, რაც გაიყო მუნიციპალიტეტი 2-ად, აიპების საერთო რაოდენობა შეადგენს 16-ს. ამის ხარჯზე 60 ერთეულით გაიზარდა ჯამში ორივე მუნიციპალიტეტში დასაქმებულების ოდენობა და წლიური ხარჯი საბიუჯეტო დაახლოებით 38000 ლარით. როგორ ხსნით თქვენ ამას? ეს არის მხოლოდ მუნიციპალიტეტების გაყოფის ხარჯზე მოსული სხვაობა, თუ რეალურად ახალი აიპები შეიქმნა მუნიციპალიტეტებში? მოდი ჯერ თემით დავიწყოთ, რადგან თქვენ სწორედ თემის წარმომადგენელი ბრძანდებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ გეტყვით, რომ გაყოფის შემდეგ ჩვენ თემში ახალი აიპი ფაქტიურად არ შექმნილა. ის აიპები, 6 აიპი ვაქვს ჩვენ, რომელიც იყო ფაქტიურად ერთადერთი ჯანდაცვის საზოგადოება აიპის მოხდა დაფუძნება როგორც ჩვენთან, ისე ქალაქში. დანარჩენი რაც იყო, ეს იყო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანება, კულტურის გაერთიანება, ორი სამუსიკო სკოლა ვალისა და აწყურის, ასევე მელიორაცია, ახალციხის მელიორაცია და ძირითადი ჩვენი აიპების, რაც იყო ფაქტიურად იმ აიპების ნათებაში გვეწევს მუშაობა. ზრდა გვაქვს ჩვენ, ძირითადად ეს ეხება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებს, სადაც უკვე ჩვენ 10-6 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება იყო. ეხლა გვაქვს 10 და კიდევ წლის ბოლომდე კიდევ 4 დაემატება. რა თქმა უნდა, აიპების ოდენობა გაზრდილა, გაიზარდა კონკრეტულ აიპში, სკოლამდელი აღზრდის და საბავშვო ბაღების გახსნამ დამატებით ახალი შტატების რაოდენობის გაზრდა, რა თქმა უნდა, აღსაზრდელების რაოდენობის გაზრდასთან გაიზარდა იგივე რაოდენობა. პირიქით, ჩვენ არც გაგვიზდია ეს არსებული აიპები, პირიქით, უფრო მობილური გავხადეთ, მელიორაციას, სასმელი წყლის მოვლა პატრონობას დაევალათ ცალკე აიპებთან, მასთან ერთად მიმართებაში, რომ იგივე ერთი და იგივე ვთქვათ ადმინისტრაციის საშუალებით მოახერხეთ და მარტო არსარწყავი წყლების, არამედ სწორედაც სასმელი წყლის მოვლა პატრონობას, რომელიც თქვენ რა სერიოზული პრობლემები იყო ცალკეულ სოფლებში და ცალკეული დაზიანებების შემთხვევაში ხერხდებოდა ოპერატიულად მისი შეკეთება, მისი რეაბილიტაცია და სწორედ აი აიპმა, მელიორაციის აიპმა დამატებით შეითავსა ეს პირიქით სამუშაოები და რამაც გარკვეულწილად პირიქით თვლი, რომ ბევრად უკეთესად არის მიმდინარეობს დღეს ამ აიპების მუშაობა და ბევრად უფრო ხელჩასაჭიდია ეს საქმიანობა, რასაც ისინი ეწევიან. თქმის იმიტომ, რომ სწორედ საბავშვო ბაღების გახსნამ და რაოდენობით გაზარდა საბიუჯეტო ხარჯი საბავშვო ბაღების რაოდენობის ზრდა? საბავშვო ბაღების გაზრდა თითქმის შეიძლება ითქვას, რომ მესამედით თქმის გაიზარდა საბავშვო ბაღების ერთხელ კიდევ, სადაც 700000-მდე გვიჯდება, 772000 ლარი გვიჯდება ჩვენ საბავშვო ბაღების შენახვა და მათი ვთქვათ იმ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების და იმ ბავშვების აღზრდა, რომლებიც უკვე მომავალში. მადლობა. თემისგან განსხვავებით, ბატონო ზურაბ, არის შეიქმნა ახალი აიპები ქალაქის მუნიციპალიტეტში, ახალციხის მუნიციპალიტეტში, რასაც თქვენ საკმაოდ ხშირად აპროტესტებდით და ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხმაურიანი აიპი შეიძლება ითქვას, ეს იყო ახალციხის ტბა. თქვენ არა მარტო ერთ-ერთი ხმაურიანი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელი იყო, რომ რომელიმე კონკრეტული აიპი საქმიანობა შეეთავსებინათ ერთი კონკრეტული სამსახურისთვის? მოკლედ, რამდენად აუცილებელი იყო ამ აიპების შექმნა, როგორ ფიქრობთ თქვენ? ისთვის როგორ ხარ პრინციპში ამ ხელისუფლების აუცილებელი იყო შესაქმნელი და ხალხი დაასაქმო მომხრეველი. რეალურად ბევრი აიპი პრინციპში შესაქმნელი საერთ არ არის და ამ ბანჯეში მარტება ის რაც შეუძლია აკეთოს ბიზნესმა, არ უნდა გააკეთოს.
სახელმწიფო. იგივე ტბის აი შემთხვევაში ხო შეიძლება გამოჩენდეს ბიზნესმენი, არც არავის უკითხე, არც არავის უძებნიე. Ვინც აიღებდა ტბას და ნუ ამბულზო თევსაშენს გააკეთებდა და ამის ხარჯზე თვითონ დასახდებოდა. ხო, ნებისმიერი სახელმწიფო აი არის დაწყებული მენეჯერი, მოადგილე, როგორც წესი ორი სამი შეიძლება ყავდეს, ბუღალტერი და ასე შემდეგ. ბიზნესის შემთხვევაში ეს არ ხდება, ხო? Biznesul este lops, rachele, naclebi, harci, gaci, rachele, mete, mogi, ba, mogi, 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 დასუფთავების სამსახურსაც მიეხედა ტვისთვის. ჩვეულებრივად, ეხლა რეალურად რა არის გასაკეთებელი, ხო? არ უნდა დაგვიანდეს, უნდა გაისუფთავდეს და ასე შემდეგ. Კიდევ მე მაინც კომერციალიზაციისკენ ვიხრები და მირჩევნია, რომ ეგ ესეთ შეხედულება მაქვს, რომ ჯობია კომერციალიზაცია იყოს და ასე ვთქვათ, ბიზნესმა მიხედოს ეგ საქმე. Იგივე, როდესაც სოციალურად დაუცველთა კვებაზე იყო საქმე, ხო გახსოვთ, იქ არსებობდა შეფას ტენდერი და მიზანმიმართულად ჩააგდეს ტენდერი და მე საბოლოოდ შეფას IP და როცა ეკითხებ მიზეს რა თქმა უნდა უფრო ნაკლები ხარჯი გვექნება და რეალურად რო გადახედოთ თუ 80000 ლარი ცხადდებოდა ტენდერზე და სადღაც ჩამოდიოდა 70-ზე 80 ზევით გადაცდა უკვე. Ანუ რეალურად უფრო მეტი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და არა ეფექტური, არასდროს არ არის ეფექტური სახელმწიფოს აკეთოს მსგავსი რაღაცა. საბოლოო ჯამში როდესღაც მივალ და ალბათ საბოლოო ბაგების კომერციალური გახდება. დიახ, რატომ არ არის ეფექტური IP-ების ასე ვთქვათ შექმნა და კეთება? აი როგორც ბატონო ზურა ამბობს, ბატონო გურამ, თქვენ როგორ ფიქრობთ? Ai magazat igive ახალი ხემ შექმნა. Mes ის რო თქვენ თემის წარმომადგენელი ვიცანდებით. Ne ჩავერევი სხვა მუნიციპალიტეტ მეს როგორც ეკონომისტი ვარ. Მე დიახ, თქვენ ეკონომისტი ვიცანდებით, ეს კარგად შეიძლება შეიძლება საკუთარ მუნიციპალიტეტს სადაც საქმიანობა სადაც მუშაობ თქო. Ai ეს ჯერჯერობით ჩვენ რაც IP-ები გვაქვს, სულ ის ტარგებია რომელიც ამ შემთხვევაში ამ ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებულია რომ ეს ხელი შეუწყოს ჩვენი თემის მოსახლეობას. Სწორედაც ის ადგილებია, რომელსაც ჯერჯერობით, თქვა, იგივე ბიზნესის კომერციალიზაცია ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ არის და ვერ აკეთებენ ამას ფაქტობრივად, იმიტომ რომ იგი ჩვენ ვცდილობთ ამით, რომ გარკვეულწილად ხელი შეუწყოთ კიდევ ფერმერულ პატარა ფერმერულ მეურნეობებს, რომ მათ მოახერხონ და გაზარდონ ეს მოსავლიანობა, გაზარდონ შემოსავალი, გაიზარდონ ესე გაიზარდოს ცხოვრების დონე. Ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე სწორედ IP-ების შექმნით უნდა? Და მე თუ გადავხედავთ ჩვენ, აგერ ბატონო ზურა ამეთანხმება, თავისუფლად ეკონომიკურ ისტორიას უკითხავდი გარკვეულ სახელმწიფოებს, თავ პირველ ეტაპზე თვითონ სახელმწიფოები ქმნიდნენ სანიმუშო საწარმოებს. Da, am sănătate și o să am văzut ce cunosc alcool perioade și ne crede buda ucă că do businesse mate în lele gada ceva. Anu tu crezi că nu mai tu dați dau și o tăcăl ți chiste pe șase zile să mă malot că do business gada e ces. Mie a. Tu crezi că tu le bagui tăcări tu pralot. Aru ne vir chavere în sac mi-a nevoit să am și mătru și am să tău și dani și tu le bagi am tăb zece gro colo da mazda comercializația tăsul cu gigi cine a xeli suple bași drosatii cum ცდელობა მისი კომერციალიზაციისა, მაგრამ რომელმაც არ გაამართლა. ფაქტიურად, თქვათ, ვაღიაროთ ესა, რომ ის რაც იყო ჩადებული, არ იმუშავა იმა. Იმ ორი კაფე, რომელიც იქ იყო და ეს გახდა მეორე უკვე ნაგვის ბუნკერებად იქცა იქ მდებარე ტერიტორია და იქიდან გამომდინარე შეიძლება რაღაცა ისე არ მოხდა, იმიტომ რომ იქ რამოდენიმე ადამიანი იყო, რომლებიც ცდილობდნენ ამ კუთხით რომ ახალგაზრდობისთვის გასართობი ყოფილიყო, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ პირიქით არ იმუშავა. Არც შადრევანი არ იმუშავა. Თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, რამდენად შესაძლებელი იქნებოდა, რომ ერთ კონკრეტული პიროვნებისთვის ან კონკრეტული სამსახურისთვის, ასე ვთქვათ, ჩაებარებინათ ტბაზე მეთვალყურეობა და არ შეექმნათ IP და არ გაწერილიყო ბიუჯეტში დამატებით ხარჯი? Ვერ ჩააბარებ ეს როგორ უნდა ჩააბარო? ბიუჯეტი სახელმწიფოა და სახელმწიფო როგორ უნდა ჩააბაროს ეს? ხო არა, რომ მიაბარო ბავშვი რაღაცა. გულისხმობ იმას, რომ როცა ასე ვთქვათ, გაიხსნა ეს ახალციხის ტბა და გაკეთდა, მაშინ ბატონო ზურაბ სწორედ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენთან ადგილობრივი მმართველობაში ხელისუფლების სათავეში და მაშინ IP არ იყო, ხო? ჩვეულებრივ ართმევდნენ თავს და ფუნქციონირებდა ტბა, შეიძლება ითქვას. მაგას ვთქვათ, ხა ფუნქციონირება, ზოცხლი ძუხს. Реально ტბის პრობლემა შეიქმნა ამის შემდეგ, რაც
ერთი წლის განმავლობაში ელემენტარო წყლის შეშვება ვერ მოახერხეს. Ну, თუმცა წყალი ნამდვილად შეუშვეს, ვიდრე სეზონი დასრულდებოდა ამ საფხულს ფაზაზე 2015. Ეხო, მაგრამ ეს დანახევარი გასული იყო დაახლოებით იმ შემდეგ, მაგრამ მაგი არსებითი არ არის რა. კი ბატონო, ბატონო, თქვენ ზოგადად რით იხსნით რეგიონში ამდენი ახალი IP-ის შექმნას, იმიტომ რომ 55-დან 70-მდე IP-ის IP-ების რაოდენობის ზრდა ალბათ დამეთახმებით მცირე ოდენობა არ არის. Რით იხსნით თქვენ ამას მაინც? Ну, албат мат кундат рамис гавамис ჩვენ რას ხედავდით და რასაც მოსახლეობის საჭიროება იმ საჭიროების იქით არ გავცილებულა და მოთხოვნებიც იყო და რა შესაძლებლობებიც ქონდა ჩვენ იმ შესაძლებლობების მიხედვით მოქმედებთ. Я ხო სხვა არის უფრო დიდარი მუნიციპალიტეტები, დიდი შემოსავლების ქონა, რომელსაც შეუძლიათ გარკვეულწილად, იმიტომ რომ IP-ს შენახვაც უფრო გარკვეულწილად ეს საბუჯეტო ხარჯებთან არის დაკავშირებული და თუ არ აგაქვს ეს შემოსავალი, იმ ხარჯებსაც ვერ გაწევა, ხო? აქედან გამომდინარე, ალბათ მეცად მათ შემოსავლები, მათი აძლევთ ამის საშუალებას, რომ მოსახლეობას კიდევ უფრო უკეთესი პირობები შეუძლიათ და უკეთესი სერვისი, რა თქმა უნდა, ეხლა ბევრად უკეთესად შეიძლება ვთქვათ თუ არ შეესთავაზებ იმას, არ უნდა გაუარესო ყოველ შემთხვევაში მდგომარეობა. ის, რომ მიიღო უნდა უკეთესი სერვისი უნდა მიიღოს მოსახლეობამ. უკეთესი სერვისი უნდა მიიღოს არამარტო მოსახლეობამ იმ ნაძიგვე ტურიზმთან დაკავშირებით, როდესაც არის, შემოსულმა ტურისტებმა უნდა იგრძნოს ესა, რომ მას გაუჩნდეს სურვილი, მეორედაც შემოვიდეს და სხვასაც უთხრას, რომ იცი, აი, კარგი სერვისი დაგვახვედრეს და კარგად მოგვსახუნნენ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაღაც კომპლექსურად უნდა იყოს ჩვენი რეგიონი, თქო, რამოდენიმე მუნიციპალიტეტის გავლით, ახლა ძირითადად თქო, ტურისტული სეზონთან დაკავშირებით არის ბორჯომი, შემდეგ ახალციხე, ადიგენი აბასთუმანთან მიმართებაში და აი ამ ჯაჭვში, რომ ეს ტურისტი როდესაც შემოვა, მან შეძლოს მარტო ერთ ადგილზე გაჩერებით კი არა, გარკვეულწილად მიიღოს სხვა სიამოვნება, იგივე ახალგაზრდები დიდი ნაწილი შემოდის, რომელსაც არ აქვს გასართობი, ხო? და მათაც უნდათ რომ გაერთნენ, რომ ჩამოვიდეს ახალგაზრდა მარტო ასაკობრივ ზღუბზე, ზღუბზე ხო არ უნდა ქონდეს განაცხადებ ტურიზმი, ესეთი რამე ყველა კატეგორიასთან მიმართებაში უნდა მოხდეს. კი ბატონო, ეს ალბათ თქვენ უფრო ახალციხის ტბაზე და ბასკურის ხმობთ უფრო მეტად ამ შემთხვევაში. აბასთუმანია გინდას ბორჯომია, ხო? კი ბატონო, აი სწორედ ბორჯომში, დიახ. იგივე ახალციხის ციხე როა, პრინციპში. დიახ. გვიანარა შექმნილი ხელისუფლების მაგის წინააღმდეგიც ვარ. ზოგადად ვარ წინააღმდეგი სახელმწიფო მაკეტოს ეგეთი რაღაცეებისგან, აი იმიტომ ამ ხელისუფლების ზოგადად წინააღმდეგი მაქვს, რომ ამ ხელისუფლებაში მასშტაბები მიიღო რა. გასაგებია. ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ბატონი გურამი აცხადებს, რომ ამით უნდა გაუმჯობესდეს კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში მდგომარეობა, მიწოდების სერვისი უნდა იყოს უკეთესი, რომ ალბათ მისცა კონკრეტულმა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტმა, მის ხელმძღვანელებს იმის საშუალება, რომ შექმნა ნაიპი და გაიღონ მეტი ხარჯი. თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ შეიძლება დავასწროთ, როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად გაუმჯობესებს რეალურად მუნიციპალიტეტებში არსებულ ვითარებას IP-ების ოდენობის ზრდა? მაგალითად, ბორჯომში 5 ახალი IP შეიქმნა და ასპინძაში შეიქმნა 3. Ну, სხვადასხვა ერთ-ერთი დაახლოებით, როგორც ვიცი, მაგალითად, ბორჯომში სასაფლავების საკითხთან არის კავშირი, მაგალითად. სასაფლავების არა, მაგრამ მიცვალებულების სერვისი გაუმჯობესდება, ხო, უკეთი გზნობები. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალურად მართლა რამდენად გაუმჯობესებს ახალი IP-ების შექმნა? Да, არა, მე ვთვლი, რომ გაუმჯობესდება, ეხლა. მითხეთ ეს სასაფლავების სერვის ტურიზმზე რა გავლენას იქონიებს, არ ვიცი, მაგრამ ზოგადად არ მესმის. კასპიძაშიც რა არ ვიცი რა შექმნეს. ყველა მუნიციპალიტეტი კონკრეტულად განსხვავდება ხო ერთმანეთისგან. ხა მე ის ვიცი რაც ხდება ახალ ახალციხეში და ის რაც ხდება ის არ მომწონს. დიახ. ბატონ გურამის მიმართებაში ხა არ ვიცი ხო პრინციპი ხა რაც ჩამოთვალა ის IP-ები პრინციპში იყო არსებობდა. დიახ. კონკრეტულად ახალ შეიძლება ორი IP გაერთიანდეს რა რაღაც ერთი ბუღალტერი ყავდეს სიტყვაზე. კი. თქო როგორ ფიქრობთ, მანამდე როგორ ხდებოდა იმ საქმის გაკეთება, რასაც ახალი IP-ები აკეთებენ ახლა? თუნდაც იგივე ავიღოთ ახალციხის მაგალითზე, ის რაც თქვენ უფრო კონკრეტულად შეგვიძლიათ, რომ ტენდერი ხდებოდა შეპასე აჭმევდა სოციალურად დაუცველებს, ხო ხდებით? ამ კომერციული ორგანიზაცია აჭმევდა. იგივე ტბაზე, ნუ ქონდა დავალებული რომელიღაც კონკრეტული, იმიტომ ტბა პრინციპში როცა შეიქმნა, პრინციპში ხელისუფლებამ მალე გადააბარა. აგვისტოში გაიხსნა და აგვისტო არა ივნისი თქვა სოფლიო ჩემპიონატი იყო ფეგურში კარგად მახსოვს და უბრალოდ გადაბარდა მე უკვე ახალ ხელისუფლებას ახალ ხელისუფლების დროს ზამთარში გაიყინა წყალი აღარ შევიდა და ნუ წელწადახევის განმავლობაში
peuri de stelă bai comisia mușeț, calișe șoabi, suer moabesta, șoabi, aibi, aibi, da, se absorbește. Ca să zic, tocmai bat în gură, rogor, aram, rogor, gândit, rogor, șeid, lebam, hargis, șemțireba, ormiliu, nahevari, lari, ceni regioni, stuista, isati municipalitate, bitus, rogor, ceni guacusta, ceni buget, epidemia, mam dinare, araris, mțire, tanha, albat, picrop, hom, rogor, șeid, lebam, tanhi, supro, și asta e cu gonivrulat ca harcua. Recordi, armul gitgeniat, cu ei. Sua municipalitate, ideverte, a teritoriul a dertiat scurșie, da, ești pe sală și ai zilebut cu at, mă rog, am și-mi trăuit și-mi mai scol, s-a stauluat, da, armin, dar o să ai am pericit, ai am apibis ca zile rebomi, da. Rom, mă cesieri, nu știu, conet, magida conet, cesieri, muzicaluri, instrumente conet, cesieri, scami conet, zile tot. Scola, mai esteticuri mhare, toara, cu sim, maxas dels, carcul țila duna, ubițco, e mișcherul, ketesis, gahtes. Dar tot ce are versiile stauze, am tot tuli ro, ce un harjit cu ata, am însă ce am ceva care carco ulcilat, pericit, zilita dat scolam de liag, de sada scolis mă stau lepta mi-ar trebui și guice, ce un harjit gazda, în tot vorom, mina ce nia, da tuli da, albat, badun zura da mi-ta cu barom, e sare vela ze sau că te sunt națiile, ce un imamal. Romule, mațat sunt am iuțet, ola naire, sunt șeveța dot, rom iuțet mat maximum, rom Migon, arama tu gandleva, asta este ticuri gare mult condet. Da, condet, este ticuri instrumente, romeze, da, tu atare cineva ce-au armile, sa tu sclavi și da, este cineva, ore da, ucraus, da, smena schel da, umah, da, pericit. Ai, mat tu vadzilebt da vemsakhurebet uketesat sauketeso ekha tu ken da esaret albat ru gaqsen de kha unutno sauketeso garemoshe ukhen sauketeso samzareulo sauketeso gasartobis atamashobi ezo mouzqet rom soredats mat momovali kargad dainakhon da shetrekshi uketesat istavlo uketesi akhalgazdebi gaune uketesat gamuadgin kvekanas da asave rat sheekhebo tvkat igive sadats sheidzleboda ro chven minimaluri danaharjebit uketesi shedegi es iqo melioratsiis kutsmatvi ro zalyan stori migneba iqo rotsa tsatsmel tsatsa mimartebashi es miapitet seriozuli ro miwabit ar shev tuntsa aset praktika akhaltsikhesats aqs parkirebis sakitkhi ase tvkat miaba akhaltsikhis tpis miabe ახო მიყვებოდა საუბარი საუბარი იყო მაგრამ ჯერ არ საფერეაში არ ვიცი თქო შეპარკინება და აქედან გამომდინარე პირიქით ეს იყო აი წინ გადაგმული ყოველთვის სამუშაო ჯგუფი ჩაულებრივი წავარო ჯგუფია რომ სადაც კრამე დაზიანება იქნება გავიდეს ადგილზე რომ იქ არ მოხდეს იგივე მის ჩაკერებისა იქ 1000 რაღაცა წვრილმანებია და თვლი რომ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ხარჯი არ გაზრდილი იყოს ამას ალკე ადმინისტრაცია არ დაწოლოდა ზემოდან ამ სასმელწყალთან მიმართებაში და შემჭიდროებულად გასაგებია ჩვენი ბიუჯეტის ხარჯი გარდა ხარჯებისა, მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის, ეს არის კადრები და მოკლედ მათი დასაქმების საკითხი, იმიტომ რომ ვიცით აიპების წარმომადგენლები არჩევიან კონკურსის წესით, ერთ პირთან ასე ვთქვათ, გასაუბრების შემდეგ ხდება მათი დასაქმება, ამდენად ეჭქვეშ აყენებს მათი კვალიფიკაციის საკითხს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად კვალიფიციური კადრები არიან დღეს თუნდაც ახალ აიპებში დასაქმებული? Короче. არ ქონია ურთიერთობა და არ შეიძლება მაგაზე თქვა ახლა. Qualificuri, nu are qualificuri, dar dacă nici nu știi ce e. Și de cum au dat acel sabor în jos. Fapt e, s-a pus la energie, dar asta e bule cu el. Rom, sau ești mâncare, s-a sacrat pe mine, că vorbi azi la serus. Arian, realul, hardam ce e bisraul de nou, zârdia, ar ce e nebistuisne. Și de ce ești neobiurie aici? Ano, am accentul că te benara imaze, vinuc etesia, im arame dimaze, vinarismatim hardam ceri. Am ascultat.
Scotășoris, ertert șehodraze, pat magia, copazem, sunt tocmai ce-am calat smeriden, helsu plebist armament geniliar, caos, gadet semeși, mat mouțul lobis gama origane, scotes, hutok ombersi șehodra, ertest hutmet els, șehodraze, coro, xedet, sagirot mi vicinit, ca husanit aipebi, ezust atikit genami martulirom, halhi da sakmdes. Gargolt, lote, ehmaureba. Martul, patul, giam, ieri, calat smeri, mat, pilisis rom. Pida pida sacrebe în omhreb, se cae. Ce ulebru i-am băut? Haptita sacrebe zeu. Ahali planete s-au amucenat, e siho, arsebuli, mai pe tânăr în arteologie, e scoasa githie, s-ai pe tânăr, scoasa da muchi de bule, mă gram. Isro, mai pișe, e knasul, vigața da asa, cum n-au ținut gunieru, are knepa, e ubrau pirichit. Și mai ești tot de scolipițiuri, cadre unde da sa puteți să o faci. Ia, mă gram, are risc concursi, are risc estire, am să arceau, supravo, te e tip ironeba. Mere ratul arceau, am să e tip ironeba. Imi asta ne ca ușire, pentru că lasa cu cam să stai liu adam, e rebena, gurșia sună, ți se mergă, da o leba. Este aici uirom gacre, să am aici ca sacrobat, bat ne guram, raunde gac, e testrăm, dar ușa tiki veram, conde, stunda tiki ve, opoziția, tu dați opoziția, să ahar conde, să sa pot duroro, dar ușa, heli supleba, mi se pardem ce reps, asa cum ești, am de naipst, aipist, ore dimitom. Rogurt ar mugit geniat, tkven. Sori, da, amaze sa obros, hotașori, sa am colevis, sa tkvat, vinci chat, ara colevis, ar tkvat, sa am curu alo baro, mesari, sa tkvat, sa tkvat, sa lien seti, sa aici o sa kithite, sa lien burkit, husni, sa aici, sa momenti, rom, ai pe psi, adamenim, sa sakme ben, concursul scareșe, da, așa sa zlua, mati calificație, garbolzula, deci cu ești adges. Tu liro, ești la es, ai am colevis, ședega, tu cot, mat, sigur mi se ule coleva, homar ga uke tebe, te hot cot, ce ne gata, am din mesa, ca se vila, visa obret, hom, ta gamocitarul, gar ca ulea uțile bluba, te am gamo din are muhta, ca mi se gazda, dar ai mi tomru mai pe bisra odin, va gaizar dan, ic da sa kna buliște, te bisra. Ceva ahalcikis municipal, te disgapo paze ila para, culpa ta omul meu. Mașină, magazin gaiza, dar scrideam textul de gata mare. Sogada, scrideam textul de gata, și ai fi, dar erau gazele tuturor. Ar mesoara, mesoam, bă, am și am trăuași. Ai pe bis, da, finanțe bis, da, obiectul e, mi-te, gampiro, ține pe iuba, ho, asta de la bisra odin, ba, izdeba, ho, să vă și bagă bisra odin, ba, izdeba. Dar cum unde să aștept tu gandă, ghidă, harceți izdeba, ho? I pe tână. Ho, mă gram, istrom, bagața, svigați tu specialuri, ai pe zgar, câte vor, are ca esro, da, o să. I pe tână, cualificiuri cadre pe tână, ca și revitra, si. Cualificiuri cadre pe tână, ca și revitra, cualificiuri cadre pe tână, ca și revitra, cualificiuri cadre pe tână, ca și revitra, aris, carcoului, problem. Certul. Când ești am cutretor. Cualificiul cadre pe istru ai pe pși, și ai pe virimușa pe pși. Ne iesem gunierul, nu ai pe pși. Ares zedam hrădu-lub, ares mutxunebi, ares șemățul-lub. Iar mă gândesc că concursul este sit cheers, real urat, ai mitumet, este cu inima galitiru a vigot, bat neguram, cam ca obis. Otr cerga moați, ca de tara, concursul. Real urat, ai rogor picrop, ai icram de nad. Matematicii sunt teste, sunt națiile, sunt rumeni, sunt teste, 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 sunt teste,
Cine vrea să-l visează pe World Vision Yaris, care este organizația, romelii sunt oredați, calificații sunt amagle, biscuitați, specialuri, toate ghive, masaule, biscuitați, cadem za debasta, nu sunt cu ehmare, pentru că în parte e urat, rombat, ești bauși, ahsazese, tanam șomule, maximal urat, ahlos, e cum e bauși, tanam maximal urat, micenis, rațim bauși, ce e debasta. Ipe, tanam, până zero prismet. Am asta, ne-am trecut, câte culeva, da, de bulim, ma zero, cine unica bi se raude nu va, zero, sa catolo, cine unica bi se raude nu va, da, ahlovi, polonetis se raude nu va, sutol deba. Da, pentru că eu am înapoi pe poloneci, da, ești municipalitatea ce ești, da, Adam Miasul da, haute. Cam că vei lipsi, Marto. Da, pe sacul, pe sacul și sacul te-au dat. Da, ia halții că zomis ca la capșit, da, ahlo, evident. Și nu mușa, bă. Kibet, în vidre, gadețe, mă stau, sunt erti ahali IP, ne pare, gheșic, ide, record suicid, tu ai mișcela, biuro, am mișce să heb. Poți să-mi spui e-mail, zi, mă-mi vide, hala. Hala, da, gani hilos, halții ca la Aibic, neba, ahali sa rugby jupic, neba, region și da, istorie de mista sa pus în opet, cumia în Aibis, da, bune brivi, am Aibis, dar ce teba, regionis municipalitate, Birtien, de Bien, Amistuis, Chartulia, Halcihis, Temit, Chartulia, Kalaka, Halcihis, municipalitate, Stiah, ai rugby picrop, e sa ahali Aibiram, ne-a tucir deba, abat ne guram. Nu, mă slavă, uite, cu rog, atunci zura de amit, am hleba, o cuartă pe ultim, mesi pe cuartă pe ultim, am avut un drus, ragbis sau țară gulci matchivare, ca hleba, cu ele sunt sfegale, tam se. Da, eu sau țară le-am dat în ahe, ha gazdebis, din acel moment, stadionul se eco, se oredați, ai istauba, meutre, mehute clasi, da, meutre clasa mea, istauba, romelic, istorie de aim sportiv, sam sa he obit, are sucă de interesul. Ești are jansari monovli, ești arare, ești sole da cei zile, băieți, că tu gamat le bag, am mai sole da tu, ești aipi, mă voi herhe, da, windatul, e mașină, man, și eu când as jansari ți hore, ești si da, cu tu, ce ești region și, dar ești ati cu cupe, băieți, da, unde bie, cu somelic, tlienul bași, sportul le arde, ce ne va da ca eu, ești at cum unda, nu mă uit, este ca ucure, tu ce ai învățat, ai clasificația și s-a cam tot metru, metru, adică ce am urmărit, e tot Nahot e hotelul brilant. Razrat, și le-a găsit la țară și le-a văzut sopel și cu adevărat atunci. Hutic argi, vahal gazda și el ce zda, ne ori sopel și le-a văzut cu adevărat validat și le-a văzut uriaș, dar le-a văzut Ma tu dar nici sunda, da, nici sunda și doar trebuie să sunda. Care aspect cropta, văd nezură, ba mahali aici, ce cum să te cauți și rubit. Valdeți, acus, scola, sportul lui aici. Tiech. Poți tu și ah, calaca, când se zice, tauși pe cei le budei, nu se gătește bine. Odă, ești din asta, ahal zelandez, zice, da, aici pe bine. Sarakbo, Kita Modion, ești sine. Ma unde misteses mesa, acest startup e uite cineva, mesu sunt chef de comisie, comercializarea ta, uite să mere story de țara. Calaburtulat o arcnit. Sam jer zet zet gavdem sop Europei campionatze. Calaburtan mimarteba, și ăla mesu getqui ro, uco საქართველოს ნაკრების ორი კანდიდატი არის ჩვენი რეგიონიდან. Ორი კანდიდატი არის, რომელიც უკვე არის, რომელსაც ეს არის და ეს უფრო მეტად სწორედ მასიურ ჩართულობაზე აქვს ლაპარაკი. ეს არ არის, რომ ერთი და ორია და ფაქტი ერთია რა, საქართველოს ბიუჯეტის ხარჯები იზრდება.
Ეს და ისრდება არა მიზნობრივად თქვენი. Da, aram ato sa cartulos pirobo de Europa spirobo bazis gamot diodne, am tocmai de caragatse sota upro, minele buliari se sagetche, dar des aies masiv robisatuis, cu atu pro, stolet gunduri tamashe bistamot ceva, ma hal gazdep sa daim omul taubas, pentru că nu te dimat loba, cargi ikneva, mi se salme beli ikneva, am tipis actiu, da, ce ni gadece mi struam uit zura, sam tuharot, rogor sam uit minet, hai suplebis armomat geneli, ai pe bizur disote no pas, ma se tocat camartle blot mične, se mit abram picrops rom, stolet matisa șole bitikneva, se sazle beli municipalitate, servisi suket mit odeba, ma sa hle obistus turistebistus, da, se șemde, tu mi-au opoziții armomat geneli, ames har saruchers, igi mičnevs rom, esaris. Să bugetul o harge pe sara mizno privi harge, meșe gaxanept rom, ciun regiunși, aip ebis, gazardili, odenobis, ce saheb sau probit, ciun igate cemist, umrobi kiopnen, ahalcehis municipalitatis, gamgeblis, piroli mod giregura, melikite, da, ertieni naționaluri modreobis, evri, a zebe kalaka halcehis, hakrebulos, deputatis, urab, sada tierașulik, ide vetral madloba, rom, monet zbeba mire, ciun scade cemaši, memo mabal paras, evam de kepšuite pe bitne ahotis.